2014 წლიდან საქართველოში სოფლის რწმუნებულის ინსტიტუტის ნაცვლად სოფლის საბჭოი ფუნქციონირებს. რეფორმა ქვეყნის მასშტაბით 3500 სოფელში განხორციელდება. ცვლილების შესახებ გადაცემა დიალოგში სტუმრად მყოფმა რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის მინისტრის პირველმა მოადგილემ თენგიზ შერგელაშვილმა გააკეთა. ახალი პროექტის თანახმად სოფლის საბჭო ადგილობრივებით დაკომპლექტდება. სოფლის თავკაც სწორედ ისინი აირჩევენ. სახელმწიფომ ეს გადაწყვეტილება მუნიციპალიტეტებსა და სოფლის მკვიდრთა დაახლოების მიზნით მიიღო. თენგიზ შერგელაშვილის განცხადებით, სოფლის მხარდაჭერის პროგრამაში მოსახლეობის პრობლემების სრულყოფად ასახვა არ ხდებოდა. მისი თქმით, სწორედ ამიტომ სოფლის საბჭოს ის უფლებები გადაეცემათ, რასაც რწმუნებულები ახორციელებდნენ. ხელვაჩაურის საკრებულოს თავმჯდომარეს ცვლილებების შესახებ ინფორმაცია არ ჰქონდა. მალხაზ ფარტენაძის შეფასებით, სოფლის რწმუნებულის ინსტიტუტის გაუქმება სოფლის მკვიდრთა ცხოვრებაზე უარყოფითად აისახება. ქვეყანაში პრიორიტეტი არის სოფლის მეურნეობა. სოფლის მეურნეობის განვითარებას აუცილებლად თემის განვითარება უნდა ახდეს, სოფლის განვითარება მოყვება და ამას ყველაფერში ფაქტიურად ის სოფლის და თემის რწმუნებული აბსოლუტურად თავიდან ბოლომდე დეტალურად არიან საქმის ყურში. რომლებმაც იციან რომელ სოფელში რომელ ადგილას რა პრობლემაა. Და მე ვფიქრობ, ეს ინსტიტუტები უნდა განვითარდეს, რაც შეეხება იმას, თემის რწმუნებული ექნება თუ რაღაც საბჭო შეიქმნება, ეს სხვა თემაა. რაღაც სოფლებში იქნება უფრო მეტი აქტიურობა, რაღაც სოფლებში უფრო ნაკლები აქტიურობა და თავარია დავიწყო და სწორ გზაზე წავიდეთ. ეს რეფორმა არის ჩარჩოების შექმნა, იმიტომ რომ ჩვენ თუ არ შევქმნით მთლიანი კარკასი საჯარო ხელისუფლების, წლიდან წლამდე ამ ტრანსფორმაციით და ამ კამათით, კონსტიტუციიდან დაწყებული, თვითმმართველობის დონით დამთავრებული, ყველა სფეროში წლიდან წლამდე აქეთ იქით ირხევა ეს ყველაფერი და ვერ ჩამოყალიბდა. ამიტომ ეხლა არის მცდელობა, რომ მთლიანად საჯარო ხელისუფლების ჩონჩხი ჩამოყალიბდეს, კრების რეალურად ჩატარება და მის მიერ განსაზღვრული პრიორიტეტები მართლაც იწყებს შესრულებას. მეორე, მამა დაინახოს, რომ რეფორმების პროცესში მათი ხმა მართლაც ისმის ამ სოფლების მუნიციპალიტეტებს ოპტიმიზებს.